მოგესალმებით, მეგობრებო ყველას. მაინტერესებს ერთხელ კიდევ ვიკითხავ, როგორ ისმის ჩემი ხმა? ხო, ვინ უნდა მიწერეთ უკვე კავშირი? როგორ ისმის ჩემი ხმა, როგორ ჩანს ჩემი გამოსახულება? ხო, და დავითხოვ. კარგი, გადაწონებია მწერს, რომ შესახუთი პლუს, რომ კარგად ისმის. დიდი მადლობა. მას დავიწყოთ ახალი პრეზენტაცია. მეგობრებო, მე გახვალ თექნო ნასტენდაშვილი. პროფესიით ვარ მშენებელი ინჟინერი და ჟურნალისტი. სხვადასხვა კლუბში, სხვადასხვა თანამდებობის და სხვადასხვა თანამდებობის მუშაობდი ჩემს რეგიონში. მაგრამ ამჟამად ჩემი პროფესიიდან ცოტა შორს ვარ დასაქმებული. მე ვარ ქალი ფერმერი. ალბათ მოგეხსენებათ ყველას, გაგონილი გექნებათ, ერთხელ მაინც დედოფლის წყაროს რაიონში, შირაქის ველი, შირაქის ველს უძახიან კიდევ საქართველოს სპორტის ბედას. აი აქ ვარ დასაქმებული, აი ამ შირაქის ველზე, მას 25 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ვაწარმოებ მარცვლეულ კულტურებს. და ძალიან მომწონს ეს საქმე. სწორედ აი წარმატებულმა ფერმერულმა საქმიანობამ მომცეს საშუალება, რომ დამოუკიდებელი ფინანსების მქონე ყოფილიყავი და მოსულიყავი ინვესტორად ასეთ შესანიშნავ, უნიკალურ, ინოვაციურ ეკოლოგიურ კომპანიაში, რასაც Skyward Community ქვია. დღეს მე ვარ Skyward Community-ში მასტერი და მყავს ჩემი გუნდი. ჩემ გუნდთან ერთად მუშაობ. ამასთანავე ყავს საქართველოში ძალიან ბევრი, 1000-ზე მეტი ინვესტორი. მათგან ბევრი პარტნიორია და აქცელებს მუშაობას Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებისთვის საქართველოში. მოგესალმები და ყველას წარმატებას ვუსურვებ, ვინც აი ამ კომპანიაში წარმატებით მოღვაწეობს და საქმიანობს. კიდევ უფრო მეტ წარმატებას ვუსურვებ. რაც მაშინდელ რაც გაეცანით ჩემს სიზ, გადავალ პირდაპირ საქმეზე. მეგობრებო, Skyward Community ემსახურება იმ უნიკალური კომპანიის და იმ უნიკალური სატრანსპორტო საშუალების ტექნოლოგიის განვითარებას, რასაც Skyway სინებიანი ტრანსპორტი ქვია. თქვენ ახლა სლაიდზე ხედავთ მხატვარ ფანტასტის მიერ ჯერ კიდევ 100 წლის წინ დახატულ ნახატს, სურათს, რომელსაც წინასწარმე მეკვლა, რომ 200 წლის შემდეგ აი ასე ცის გზებზე, მსუბუქეს და კადებზე ივლიდა ცის ტრანსპორტის ადამიანი. მეგობრებო, ეს სლაიდი სხვა არაფერია თუ დიდი მოტივაცია ჩემთვის, რომ მოსულიყავი აი ამ Skyward Community-ში და ახლა აგიხსნით რატო. ადამიანები მისწრაფიან იმისკენ, ფანტაზიის, სურვილის, თავიანთი მწამსის, თავიანთი მომავლის გრძნობით იმისკენ, რაც მალე უნდა ახდეს. თქვენ წარმოიდგინეთ, 100 წლის წინ იწინასწარმეტყველა აი ამ მხატვარმა ფანტაზმა, რომ 200 წლის შემდეგ ადამიანი შეძლებდა ცის გზებზე ცის ტრანსპორტის გადაადგილებას. გავხსენოთ უძველესი პერიოდი, როდესაც ადამიანი ზღაპრებში იყენებდა ჩვეულებრივ ფრინავ ხალიჩას. ფრინავი ხალიჩა რა არის, მეგობრებო? თხევანდელი ცის ფრინავია, რომელიც ათასობით კილომეტრს სერავს ძალიან მოკლე დროში. აი ეს ზუსტად ასეთი მოტივაციაა ადამიანმა იწინასწარმეტყველა ის, რომელიც უნდა ამხდეს აუცილებლად. ამაზე მეტი მოტივაცია ამ მომენტში მე არ მჭირდება, იმიტომ რომ როდესაც მთელი კაცობრიობა ისწრაფის რაიმე სიახლეში, მას აუცილებლად მიაღწევს ტექნოლოგია და დავაკვირდებით ტექნოლოგიის განვითარებას და ეს ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება განსაკუთრებით მეოთხე საუკუნეში და 21 საუკუნეში. ევლის სისწრაფეს მიმდინარეობს ასეთი ტექნოლოგიების განვითარება, მაგრამ აი ასეთ ევლისებურ სისწრაფის განვითარება ტექნოლოგიებს შორის Skyway-ის სიმებიან ტრანსპორტს დღეს ანალოგი მაინც არ ახავს. ის ერთადერთი ასეთი გამორჩეული, ასეთი უნიკალური, ასეთი
მაღალი მაჩვენებლების და ასეთი მაღალი შედეგების მქონე. ახლა მოკლედ მოგახსენებ დანარჩენს. აი ასეთი სიტუაცია წარმოიქმნა იმ ხატო ამ ფანტაზმა ასიტლის წინ. ხედავთ აღუამრავ ტრანსპორტს, რომელიც ერთმანეთს ეჯახება, ადამიანები უსაფრთხოდ არ არიან, ისინი შეშინებულები გარბიან ასეთი სიტყვამ, როგორმე გადაურჩნენ, ხო, აი ამ საშინელ სიტუაციებს. და განა არ ახსნა აი ამ ხატორის ფანტასტიკ სცენას წარმოთქვა და უფრო მოკლე დროში, არა 200 წელიწადში, არამედ 100 წელიწადში ახლა ეს მოგვიყვება და ნახეთ რა სიტუაცია, თანამედროვე სიტუაციები არის თანამედროვე მაგისტრალებზე, ქალაქებში, შუა ქალაქის ქუჩებში, საპორტო ზონებში. ხედავთ როგორ არის ტრანსპორტის დახონძრული ეს ტერიტორია, გადაადგილება უჭირს ტრანსპორტს. რიქს ელოდებიან დაკრძალვის და გადმოწერის რიქს ელოდებიან მთელი რიგი ასეულობით ფირმები. ეს ფერხდება საქმე, ფერხდება ბიზნესი, ფერხდება ადამიანის საქმიანობა შეკომში. მას აი ჩვენ ამ ორიოდე სლაიდით მივხვდით, რომ თანამედროვე ტრანსპორტ, პირველი დონის ტრანსპორტ აქვს რამდენიმე პრობლემა, მათგან გამოყოფი ორს. ესენია სატრანსპორტო გზების გადატვირთვა და უსაფრთხოების არარსებობა. ზუსტად უსაფრთხოების არარსებობა და აი ეს სატრანსპორტო გზებისა და მაგისტრალების გადატვირთვა აძლევს აი ამ პირველი დონის ტრანსპორტს იმ უარყოფით მაჩვენებელს, რომელზეც ადამიანი ფიქრობს, რომ ეს უნდა შეიცვალოს ახლით, სრულიად ახალი ტექნოლოგიით, რომელსაც არ ექნება აღნიშნული პრობლემები. თუმცა ადამიანი მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში აშენებს გზებს, საავტომობილოს, სარკინიგზოს, სხვადასხვა ფაბრიკებს, ქარხნებს, ეწინააღმდეგება ბუნებას, მასზე ახდენს უარყოფით გავლენას და ბუნებას უკან არჩება. ხედავთ შანდელოს ატრანსპორტო გზას, ნამქერის და ზვავის შემოსაზღვრო სარკინიგზო მაგისტრალს, ქვიშით დაფარულს ავტომობილო გზას. ფიზიკის კანონია მეგობრებო ეს, რომ ქმედება ტოლია უკუქმედობის და რა ძალითაც არ ჰყავს ადამიანის ბუნებას, იმ ძალით ბუნებაც არ ჰყავს და უკუაქცევს ადამიანის მოქმედებას. მაგრამ ადამიანი მან შეუპოვარია და ის აგრძელებს თავის საქმიანობას და აი თავისი საქმიანობით მცენარეებს, ცხოველებს, ფრინველებს, არსებობას და სიცოცხლეს უსპორტს და უმოკლებს მეგობრებო. აი სლაიდზე კარგად ჩანს ადამიანის ხელს მის მოქმედებას რა შეუძლია, რა ეკოლოგიური კატაკლიზმები შეუძლია მოხდეს, შესაძლებელია მოხდეს გარემოში და ეკოლოგიაში. ამ სლაიდის შემქმნელი ადამიანებმა როგორ შეიძლება იფიქრო, რომ ადამიანს აი ასეთ გარემოში, აი ასეთ მომწამლელ გარემოში, როდესაც ჰაერში ფრქვევა ასეთი გამონაბოლქვი, შეიძლება აქ ადამიანს სუნთქვა და მის ფილტრს ჯანმრთელ მდგომარეობაში ყოფნა. მე ეჭვმეყარება და სწორედ ამიტომაც იზრდება ისეთი დაავადებების აჩვენებლები და პროცენტი, რომელიც ზუსტად აი ასეთი ეკოლოგიურად დაბინძურებული გარემოს შედეგად წარმოიქმნება. მივედით მესამე პრობლემამდე, რომელიც აქვს თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტს. ეს არის ზუსტად გარემოს დაბინძურება, მეგობრებო. გარემოს დაბინძურებას ხელს ვერ უშლის, თუნდაც ის მცირე რაოდენობით ელექტრომობილები, აი აქ ნაჩვენებია ელექტრომობილები, რომლებიც არიან შედარებით რა თქმა უნდა ნაკლები, მათ არ აქვს გამონაბოლქვი. თუმცა ნაწილობრივ მაინც ეს ელექტრომობილები, ნაწილობრივ მაინც იყენებენ ხელმათ საათს, თითქმის ნახევარს ელექტროენერგიის ხარჯზე გადაადგილებიან. თუ შევხედავთ აი ამ სლაიდს, ნახავთ, რომ 91% თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტისა ზუსტად იყენებს იავისეულის საწვავს. ეს არის ნავთობი, გაზი, ნახშირი და სხვა. და წარმოვიდგენია, რა დაბინძურებას მისცემს ეს გარემოს და ეკოლოგიას 91% მთელი მსოფლიოს მასშტაბით ტრანსპორტი. ეს არის ასეულ ათასობით, მილიონობით მანქანა და
ის ტრანსპორტი, რომელიც პირველ დონეზე გადაადგილდება და არც თუ უსაფრთხოდ გადაადგილდებიან ისინი. რა თქმა უნდა, ადამიანი თავისი ცხოვრების განმავლობაში, ან განსაკუთრებით ბოლო წლებში, მეოცე-ოცდამეოცე საუკუნეში, ცდილობდა, რომ აი ეს პირველი დონის ტრანსპორტი როგორმე აეყვანა მეორე დონეზე. აი ეს ლაიზე გვაქვს ნაჩვენები, აი ეს ტრანსპორტი, რომელიც მეორე დონეზე გადაადგილდება და მას აქვს საშუალება გადაიღოს ტყეზე, მდინარეებზე, ხეობებზე, ისე რომ შედარებით ნაკლებად დააზიანოს ისინი, რადგან მას ბიჯები აქვს, ხო, და მთლიანად არ ხდება აი ამ გზების გაყვანა მთლიან სიგრძეზე. იყო მონდომებული, იყო ესეთი პროექტი გერმანიაში, მოინდომეს, რომ მეორე დონეზე აეყვანა ტრანსპორტი, ამ შემთხვევაში ტრამვაი. ეს არის ჩინეთის ტრამვაი, რომელიც ასევე მეორე დონეზე აყვანილებს. რა თქმა უნდა, აი ეს ტრანსპორტი შედარებით ნაკლებად იკავებს დედამიწაზე, ანუ ნაკლებად აზიანებს მას, მაგრამ მაინც ისმის კითხვა, რატომ არ განვითარდა ეს ტრანსპორტი მთელი მსოფლიოს მასშტაბით? რატომ არ ყოლა მან მთლიანად განვითარება? რატომ არ დაინერგა ყველა ქვეყანაში? დღეს რატომ არის ეს პირველი დონის ტრანსპორტი ასე ხშირი და რატომ არ არის აი ესეთი ტრანსპორტის გადაადგილება მგზავრობის და წესების გადაჭება? იმიტომ ჩემო მეგობრებო, რომ აი ეს ტრანსპორტი, რომელიც მე აქამდე გაჩვენეთ, ხედავთ როგორ არის დაწერთული ეს ამ სატრანსპორტო საშუალების გადასაადგილებელი გზა, ანუ რელსები, ხედავთ ამ ძიმე კონსტრუქციები, რამდენი მასალად შემცველობა არის აი მის ნაგებობებში, რამდენი კაპიტალური დანახარჯი იხარჯება მის ასაგებად, და მიხვდებით თუ რატომ არ ყოლა აი ამ ტრანსპორტმა განვითარება. თანაც ჩემო მეგობრებო, როდესაც ტრანსპორტი ასაშენებლად ძვირია, ის ყოველთვის სამგზავროსაც და კეთების გადასაადგილებლადაც ძვირია. აქ უნდა ქონდეს დიდი ფინანსური შესაძლებლობები, რომ ყოველდღურად იმგზავრო ამ ტრანსპორტით და საკუთარ მაჯებელ მოხდეს ფინანსურმა საშუალება, მოხდეს აი ამის საშუალება. აი ეს გახდა მიზეზი, რომ არ დაინერგა აი ეს ტრანსპორტი, რომელიც გარეგნულად ძალიან ლამაზიც არის და ძალიან ერთი შეხედვით ძალიან კარგიც ჩანს გარემოსთან ზემოქმედებაში. რა თქმა უნდა, არის ასეთი ტრანსპორტი, რომელსაც იყენებენ ქრონიკული ორებზე და საბაგირო ქსელზე აყვანას, მაგრამ ეს ტრანსპორტი არ სულის სერიოზულად პირველი დონის ტრანსპორტს, მას არ აქვს საკუთარი ძრავა, მას არ აქვს და მხოლოდ საკუთარი ძრავა და მხოლოდ და მხოლოდ გაგირებით დაჭიმბვით გადაადგილდებიან. მივედით იმ დონემდე, მივედით იმ სიტუაციამდე, რომ თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტს აქვს ძალიან ბევრი პრობლემა. ამას კიდევ ემატება ასევე ხარჯები, საწვის ხარჯები, ანუ ენერგეტიკული დანახარჯები. საბოლოოდ 4 ძირითადი პრობლემა იკვეთება. და სწორედაც აი ამ პრობლემების გათვალისწინებით იყო აუცილებელი შექმნილიყო ისეთი დონის ტრანსპორტი, რომელიც აი ამ გამოწვევებს უპასუხებდა და დადებითად გადაწყვეტდა აი ამ პრობლემას. ასეთი ტრანსპორტი ახლოსთან მეგობრებო დღევანდელი SkyWay-ის სიგრძიანი ტექნოლოგია, რომლის განვითარებასაც ჩვენ ვიმსახურებით საქართველოში. რა არის სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია? ეს არის ტექნოლოგია ჩქაროსნული, ეს არის ტექნოლოგია, რომელსაც არ სჭირდება არანაირი საწვავი გარემოს გადასაადგილებლად. არის კომფორტული, არის ვიზუალური, არის ლამაზი, ტექნიკურად გამართული, ყველა კლიმატზე მორგებული, მას არ ყავს მემანქანე, მას არ სჭირდება ყოველდღიურად, ყოველსაათმობრივი საწვავი, მასში არის აკუმულირებადი სისტემები, რომლებიც ელექტროენერგიას წარმოქმნიან მზის ენერგიიდან და აი ამ მზის ენერგიიდან მიღებული ელექტრული ენერგიის საშუალებით გადაადგილდებიან უნიკალურ სატრანსპორტო ქსელზე, რომელსაც სიმებიანი რელსები ეწოდება. სწორედაც მეგობრებო, რომ აი ამ
უნიკალური, ეკოლოგიური, ინოვაციური ტრანსპორტის გენერალურ კონსტრუქტორს, ბატონ ანატოლი ონესკის ეკუთვნის ეს გამონაცემი, ეს ციტატა. ჩემ ქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ დარგს, რომელიც პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ დარგებს, როგორც არის საავიაციო, სარკინიგზო, ავტოსატრანსპორტო. და მას ვაქვს მეგობრებო, აი ეს არის სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია. სახეც რომ ვიზუალურად როგორი შესახებია, როგორ სუბუქი არის მასალების მიხედვით შემცველი, ადვილად ასაშენებელი, მისი ბიჯები ძალიან დიდ მანძილზე არიან დაშორებული. საერთოდ არ ახდენენ ეკოლოგიურ გავლენას და დედამიწის ლანდშაფტს არ აზიანებენ, იმიტომ რომ ძალიან ცირე ადგილებში სჭირდება აი ამ ტრანსპორტს, აი ნახეთ აი ამ ბიჯებში. აი ამ ბიჯების ჩამონტაჟება, ჩაანკერება დედამიწაზე, მიწის წიაღში. ამიტომ ის ნაკლებად ძეს იკავებს დედამიწაზე, ნაკლებად აზიანებს მას, თითქოს ნოლამდეა დაყვანილი ეს დაზიანება და სამაგიეროდ არის ჩქარი, ჩქაროსნული. შესაძლებელია განავითაროს 150 კმ/სთან 500 კმ/სთამდე სიჩქარე. არის როგორც სამგზავრო, ასევე საავტო ტრანსპორტი. ეს უნიკალური ტრანსპორტი იწოდება სიმებიან ტექნოლოგიად. მაინც რა არის სიმები? აი ეს არის სიმები, რომელიც სიმის სატრანსპორტო და რომელზეც მოძრაობს ჩვენი ტრანსპორტი. სიმებზე ყოველთვის ჰქონდა ადამიანს წარმოდგენა, ხედავთ აი ამ ფოტოებზე, რომ ადამიანი იცნობს სიმებს და მისი გამოყენებას მისთვის უცხო არ არის. ანალოგიურად აი ამ სლაიდზე ნაჩვენებია ხიდი, რომელზეც გვაქვს შეგვიძლია წარმოვიდგინოთ სიმებად ვანტები, ანუ ბაზირები და ასეთი სატრანსპორტო საშუალება, კაიროს სატრანსპორტო საშუალება ზუსტად აი ამ სიმებზე, სიმებიან სატრანსპორტო ხსნაზე გადაადგილდება. მე როდესაც სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიაზე საუბრო, ძალიან ფართოდ ვხსნიხოვნე აი ამ სლაიდს, აი ამ ნახატს, მაგრამ დღეს მოკლედ აღნიშნავ. ნახეთ, შევადაროთ ორი სახეობის ტრანსპორტი. ერთი პირველი დონის ტრანსპორტი, ჩვეულებრივი სატრანსპორტო საშუალებაა, თუნდაც საავტომობილო ან თუნდაც სარკინიგზო ტრანსპორტი და შემდეგ მეორე არის კაიროს სატრანსპორტო საშუალება, რომელიც აი აქ მაღლაც სიმზე სიმებიან გზაზე იმოსწავლეს. როდესაც გვინდა რომ ავაგოთ გზა, რომელზეც გაიზეს შეუნებრივი პირველი დონის ტრანსპორტი, აუცილებლად ა და ბ წერტილებს შორის ეს მანძილი უნდა მოვასწოროთ, ხო? ამავესაც ეს ბროლი მოვწრათ, არის თის მსგავსი ფერდობი, აი აქ ყავზე გადავიყვანოთ, უნდა გადავატაროთ ძვირად ღირებული, ძალიან დიდი მასალების და ადამიანური რესურსების შემქმნელი შემცველი ხიდი, რომელიც არ დაჭდება იაფი ყველა შემთხვევაში. და როდესაც ეს ადგილი მოსწოს და გაუჩელოს, მე უნდა დაიგოს აქ საავტომობილო გზა, ეს იქნება ბეტონის, ეს იქნება ასფალტის, ან სარკინიგზო მაგისტრალი. ორივე შემთხვევაში, უფრო სწორედ სამივე შემთხვევაში, საქმე გვაქვს ძალიან დიდ ხარჯებთან, დიდ მატერიალურ დანახარჯებთან, დიდ ადამიანური რესურსების დანახარჯებით. მაგრამ როგორი სიტუაციაა, როდესაც ჩვენ SkyWay-ის ტრანსპორტს ვავითარებთ და SkyWay-ის ტრანსპორტს ტრანსპორტო სიმებიანი ტრანსპორტის გზა. მხოლოდ ან მხოლოდ აკეთებდა ბეჭდები, შემდეგ ჩავაანკერო ჩვენ ეს ბიჯები და მასზე გავდოთ სატრანსპორტო საშუალების გზა. აი ეს არის მთელი მატერიალური დანახარჯები, მთელი ადამიანური რესურსების დანახარჯები მის მშენებლობის დროს. რა თქმა უნდა, ჩანს, რომ ძალიან მარტივია ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტის გზასთან შედარებით აი ამ
ჩვენი სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზის მშენებლობა და რამდენადაც იაფიჩდება აი ამ გზის მშენებლობა, იმდენად ჩემო მეგობრებო, იმდენად იქნება იაფი მასზე მგზავრობა. ძალიან ხშირად, როდესაც ადამიანები ველაპარაკები ხოლმე კაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგიაზე და ისინი მათ აბსოლუტურად რომ ჩადონ აი აქ ინვესტიციები კაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებისთვის, ასევე ხოლმე ასეთ შეკითხვას კი, მაგრამ რა გარანტია მაქვს, რომ აი ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია განვითარდება და ჩემი ჩადებული თანხა მე დამეფონდება მოგები და არა და არ დავკარგავ მას. ჩემო მეგობრებო, ყველანაირი მოტივაცია და ყველანაირი ამ შემთხვევაში გარანტია თვითონ ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიაშია. იმიტომ რომ ეს იმდენად მარტივი, იმდენად მიმზიდველი, იმდენად ადვილად ასაშენებელი, იმდენად მოხერხებული და იმდენად ძალიან განსაკუთრებულია თავისი თვისებებით, თუნდაც იმიტომ რომ ის არის ეკოლოგიური, რომ ის არის ხმარს ნებისმიერი სახის დაწვას, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მას სჭირდება ელექტროენერგიის საწვავი, ელექტროენერგიის საწვავი, რომელსაც გამოიმუშავებენ ელექტროსადგურები. ანუ ეს დამოუკიდებელი სატრანსპორტო საშუალებაა, რომელიც დამოუკიდებელ ყოველნაირად დამოუკიდებელ საწვავს მოიხმარს. და რატომ არ განვითარდება თქვენი აზრით და ვენმეს აზრით ეს ტექნოლოგია, როდესაც ასეთი მარტივია, ასეთი ლამაზია, ასეთ ტექნიკურად ზრუკოფილია, არ ჭირდება საწვავი, არაბენზურად გარემოს პირიქით, აცოცავს მას გარემოს ტექნოლოგიას. აი ზუსტად გარანტია არის თვითონ ამ მომხმარებელ წინადადებაში, თვითონ აი ამ კომპანიის პროდუქტში, რადგან ის არის გარანტი თვითონ, რომ ადამიანი, ვინცაც ჩადებს თავის ინვესტიციას, არ დაკარგავს სამყარო და პირიქით. აი სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების შემთხვევაში 10ჯერ, 20ჯერ, 50ჯერ და შეიძლება 10ჯერაც მეტი მოგება მიიღოს თავისი ჩადებული თანხის მიხედვით. ეს იქნება იმ შემთხვევაში, როდესაც SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია და თვითონ ეს კომპანია გავა საერთაშორისო ბირჟაზე და მისი აქციების ფასი, რა თქმა უნდა, არ დარჩება მინიმალურ დონეზე. მინიმალური ღირებულება მისი ერთი აქციის იქნება $1. და რამდენადაც განვითარდება ეს კონსტრუქცია და ეს სატრანსპორტო გზები და რამდენადაც მეტი პასა გაიღებს სოფლის ფოლკოფერნაში, მე თვითონ აიწერს აი ამ ტექნოლოგიის აქციები და მით უფრო მეტ მოგებას და მეტ დივიდენდს ნახავს ყოველი ადამიანი, ვინც აქ ჩადო თავისი შრომით შექმნილი თანხები. და ის ადამიანი, ყველა ადამიანი, ვინც აი აქ მოვიდა ინვესტორად, აუცილებლად იქნება ტექნოლოგიის წილის მონაწილე აი ამ კომპანიაში, თეორემოგებო და ასეთ უნიკალურ, ასეთ მსოფლიო დონის კორპორაციის წილის მფლობელი იყო. ეს ძალიან დიდი საქმეა, ეს არის ძალიან დიდი გადაცმული ნაბიჯი უკეთესობისკენ, ცხოვრების უკეთესად მოწყობისკენ, მთელი მომავლის ოჯახის და მთელი შთამომავლობის მომავლისთვის. და გარდა ამისა, თავი დავენებოთ იმას, რომ მიიღებთ აუცილებლად ფინანსურ შემოსავლებს. ამასაც რომ თავი დავანებოთ, პირველ რიგში უდიდესი შემოსავალი იქნება ის, რომ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებით და დანერგვით აუცილებლად გაუმჯობესდება გარემო და ეკოლოგია. ჩვენ თვითონ, ჩვენი ოჯახის წევრები, ჩვენი შვილები, ჩვენი მომავალი თაობა იცხოვრებს ისეთ გარემოს და ისეთ ეკოლოგიურ პირობებში, რომ შეძლებს ჯანმრთელი ცხოვრების წესით იცხოვროს. მას არ შეაწუხებს ის დაავადებები და ის ქრონიკული დაავადებები, რომელიც დღესდღეობით აი ასეთ გაუსაძლის ეკოლოგიურ გარემოში აწუხებს ადამიანებს. შაშან გაზაფხულზე იყო ასეთი ინფორმაცია, გავიდა ტელევიზიაში და ასევე ინტერნეტში, რომ თუნდაც ქალაქ თბილისში დაახლოებით 1 მეტრის სიმაღლეზე იმდენი მძიმე მეტალია ჩაწოლილი, იმდენი მომწამლელი ნივთიერებაა ჩაწოლილი, აი ყოველგვარი
მოძრავი ტრანსპორტის მანქანებიდან გამონაბოლქვი, რომ როდესაც პატარა ბავშვებს ვაშენებთ ჩვენ ხელჩაკირებულები ან საბავშვო ეძლებით, ისინი კი არ ჯანსაღდებიან პირიქით, მეგობრებო, ისინი იწამლებიან და ისინი იუთებენ სხვადასხვა დაავადებებს. იყო მონაცემები, რომ თბილისში 0-დან 3 წლამდე ბავშვების კანცეროგენული, ანუ კიბოშემცველი დაავადებები გარკვეული პროცენტითაც გაიზარდა. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ და ყოველგვარ შემოსავალს რომ თავი დავანებოთ, ჩვენ მივიღეთ კეთილშობილურ ადამიანურ შემოსავალს იმ მხრივ, რომ ჩვენ დავნერგა სუფთა, ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტს და ტექნოლოგიას. უკვე დიდხანს ვაპარებობ აი ამ ტექნოლოგიის მაჩვენებლებზე და მოთხოვნებზე, მაგრამ ადამიანებს აინტერესებს მაინც რა არის ძირითადი აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიაში, რა არის ის გზა, ის სიმედიანი გზა, რადგანაც მოძრაობს ტრანსპორტი. ნახავთ ეს სლაიდი, მეგობრებო, აი აქ არის ნაჩვენები ამ ტექნოლოგიის რელსი, სიმედიანი რელსი. ხედავთ სიმებიანი რელსის შიგნით შუაგულში ცარიელ ადგილში, როდესაც ცარიელი ადგილი იყო ჯერ, სანამ ის შეისებოდა, მოთავსებულია წინასა დაჭიმული სიმები, რომელსაც აფიქსირებს აი სპეციალური შემავსებელი და მას გამძლეობას მატებს, მთლიან ადამიანის გამძლეობას მატებს და ხმაურს ახშობს ზევიდან მასზე სატრანსპორტო საშუალების მოძრაობის დროს. ეს არის უნიკალური გზა, ეს არის უნიკალური გამოგონება, რომელიც სწორედ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის გადასაადგილებლად გამოიყენება. და ასეთი გზა ჩვენ გვაქვს სამი სახის. აი პირველი, ეს არის ზედა არეს, ეს არის ნახევრადხისტი, ხისტი გზა და დრეკადი გზა. და ესენი შეგვიძლია ჩვენ აი ამ სლაიდზე ძალიან კარგად ვნახოთ. აი ის რით ნაჩვენებია დრეკად გზაზე მოძრავი სატრანსპორტო საშუალება, ეს არის ნახევრად ხისტ გზაზე მოძრავი ტრანსპორტი. ხოლო რაც შეეხება ხისტ გზას, ეს უნიკალური გზა, აი მაგალითად ეს უნიკალური გზა, აი ეს სლაიდი, აი ფოტო გადაღებული არის მარია გორკაში, ბელორუსიაში, მინსკთან ახლოს მდებარე პატარა სამხედრო ტიპის დასახლების ქალაქში, სადაც Skyways სატრანსპორტო ტექნოლოგია თავისი ეკოტექნოპარკი აქვს გაშენებული. ეს არის ხისტი გზა. და მინდა გაჩვენოთ და მინდა ვთქვა, სიამაყით აღნიშნო, რომ აი ეს ტრანსპორტი, რომელიც მაღლა მოძრაობს, ზუსტადაც გადაასხდება 500 კმ სიჩქარით, ხოლო ეს ტრანსპორტი დაბლა მოძრავი გადაასხდება 150 კმ სიჩქარით. ეს უნიკალური შესაძლებლობების ტრანსპორტია. ასეთი ჩქარი გამოსმოვად გადასაადგილებელი, ასეთი მარშრუტი, ასეთ ეკოლოგიურად სუფთა. და როდესაც ტრანსპორტი ინერგება ახლიდან და მსოფლიოს ქვეყნებში უნდა აშენდეს, რა თქმა უნდა, მას ჭირდება აუცილებლად ყველანაირი გამოცდები, ყველანაირი ტესტირებები, ის უნდა აკმაყოფილებდეს იმ მოთხოვნებს, რომ ადამიანმა მასზე უსაფრთხოდ იმგზავროს და ამასთანავე გადაადგილდეს უსაფრთხო წესები. როგორ უზრუნველყოფს აი ეს Skyways ტრანსპორტი, რომ გადაადგილდეს ეს ტრანსპორტი მაღლა ცაში და როგორ უზრუნველყოფს ეს ადამიანების ამ შემთხვევაში უსაფრთხოებას? აი ეს ნაჩვენებია სლაიდზე, ნახეთ. აი ეს არის რა თქმა უნდა სიმედიანი ტრანსპორტი, ეს არის გზა სიმედიანი ტრანსპორტის რელსები, მაგრამ ამ რელსებზე მოძრაობს ტრანსპორტი, სატრანსპორტო საშუალება, რომელსაც აქვს ორივე მხარე და ნახეთ, მარცხნიდან ესე მარცხნიდანაც მას აქვს ჩამონტაჟებული სისტემა, რომელიც რელსებიდან გადასვლისგან იცავს მას და ბუნებრივია, თუ რელსებიდან გადასვლას იცავს ისეთი სისტემა, ავტომატური სისტემა და არაბლის საშუალებას, რომ სატრანსპორტო საშუალება გადაუდეს რელსებიდან, აქედან ჩანს, რომ დაცულია ამ მოძრავი ადამიანის უსაფრთხოება და აქ მოძრავი კერძების უსაფრთხოება. ისინი სხვა კითხვები. ჩვენ დღემდე
პრობლემაზე, რომლებიც აღვნიშნეთ. თქვენო მოთხის საფეს პრობლემაა. ყოველთვის ძალიან სწრაფად გავიმეორებ კიდევ აი ამ პრობლემებს. ეს არის სატრანსპორტო ქსელის გადაწყვეტა, თუ აი ეს არის უსაფრთხოების არარსებობა, გარემოს დაბინძურება და დიდი ენერგეტიკული დანახარჯები. ანუ დიდი საწვავის დიდი დანახარჯები. აი ამ გამოწვევებს როგორ უძღვება, როგორ რეალიზაციას უწევს SkyWay-ის ტრანსპორტი. ანუ რატო არის დღევანდელი SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია მაღალ დონეზე, ისეთ მაღალ დონეზე, რომ ის ყველა მაჩვენებელში სჯობნის პირველი დონის ტრანსპორტს, თუ კი რაიმე სახის ტრანსპორტი გადაადგილება დედამიწაზე. ეს იქნება მონორელსი, ეს იქნება ჩვეულებრივი მატარებელი, ეს იქნება მეტროს მატარებელი, ჩვეულებრივი სატვირთო გადაზიდვები და ჩვეულებრივი ავტომანქანები და ასევე თვითმფრინავიც კი. შენ შემდეგ სლაიდში გვექნება ყველა სახის მაჩვენებელზე, აი ამ ყველა სატრანსპორტო პირველი დონის სატრანსპორტო საშუალებასთან შედარება. მაგრამ აქ მინდა ძირითადად ეხლა პირველ რიგში განვითარო ეს საკითხი, რასაც ეძახიან სახმელეთო ტურბულენტობას, ანუ აეროდინამიკური წინააღმდეგობის კოეფიციენტს. როდესაც აი აქ ნაჩვენებია სლაიდზე ორი მაგალითი, ეს არის სიმებიანი ტრანსპორტი, ეს არის მაღლა ნაჩვენებია სიმებიანი ტრანსპორტი, ისიც გაჩვენებს დაბლა, ეს არის ჩვეულებრივი ავტომანქანა პირველი ზომის ტრანსპორტი. მეგობრებო, აქ რა ხდება? როდესაც ტრანსპორტი გადაადგილდება პირველ დონეზე, არა აქვს მნიშვნელობა პირველ დონეზე გადაადგილდება, მეორე შემდეგ მეორე დონეზე თუ ჰაერში, არა აქვს მნიშვნელობა, მას აუცილებლად წინ ხდება, წინ ხდება მას ჰაერის წინააღმდეგობა. აი ორივე სახის ტრანსპორტი წინ ხდება ჰაერის წინააღმდეგობა. მაგრამ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალებებს აქვს იმდენად აეროდინამიკური ფორმა, რომ მასზე არ მოქმედებს ეს სახმელეთო ტურბულენტობა. ანუ ის კოეფიციენტი, რასაც ჩვენ ვეძახებთ აეროდინამიკური წინააღმდეგობის კოეფიციენტს, არის 6-ჯერ და მეტჯერ დაბალი ჩვეულებრივ ავტომანქანის, აი იგივე მაჩვენებელთან შედარებით. და წარმოიდგინეთ, რომ როდესაც მანქანა მოძრაობს, წინ ხვდება რატი, როგორც აღნიშნეთ, ჰაერის წინააღმდეგობა. აუჩქარებს ტრანსპორტი ეს მანქანა, გაიზრდება წინააღმდეგობის მაჩვენებელი. გაიზრდება წინააღმდეგობის მაჩვენებელი და აუჩქარებს ტრანსპორტი, გაიზრდება საწვავის ხარჯი. და რადგანაც SkyWay სატრანსპორტო საშუალებებში ეს ტურბულენტობა, სახმელეთო ტურბულენტობა არ მოქმედებს, შესაბამისად დაბალია ის საწვავის დანახარჯები, რასაც ის გამოიყენებს თავისი მოძრაობის დროს. და თუ ამას ამერიკვით, რომ როგორც წერენ დაგანაღვიშეთ, რომ SkyWay სატრანსპორტო საშუალება არ მოიხმართ არანაირ წიაღისეულს, ამას არ სჭირდება ყოველდღიურად და ყოველ საათზე და ყოველ რაღაც გარკვეულ პერიოდებში საწვავის შევსება, უნდა ჩავთვალოთ და უნდა დავწმუნდეთ, რომ ეს ტრანსპორტი არის მომგებიანი საწვავის ხარჯების მხრივ. ანუ მას არ აქვს დიდი ენერგეტიკული დანახარჯები, როგორც წერენ ჩვენ თქვით, აი ამ დიდ ენერგეტიკულ დანახარჯებზე მეოთხე პრობლემაში. შემდეგ სლაიდზე ნაჩვენებია ორი სატრანსპორტო საშუალების შედარება. ამაზე მოკლედ ვიტყვი, რომ აი აქ ნაჩვენებია საწვავის ხარჯი, რასაც ისინი მოიხმარდნენ, თუ კი ეს ტრანსპორტი იმოძრავებს საწვავი ჩვეულებრივი ხელადის საწვავით. მაგრამ ვიცით, რომ საწვავი არ სჭირდება ხელადის სახით, ამიტომ სწრაფად გავუვლი აი ამ სლაიდს. აქ კიდევ არის ასეთი შედარება იმ მხრივ, რომ დანახარჯების მხრივ, მატერიალური დანახარჯების მხრივ, როდესაც იგება ჩვეულებრივი სატრანსპორტო საშუალების გზა და როდესაც იგება უნდა აიგოს SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალების გზა. წაგანაც ნახაზი და მე დაჩვენებს და მოკლედ ავხსენე, მაგრამ აი აქ ვიზუალურად სლაიდების სახით ჩასნახეთ, რაც დიდი უზარმაზარი სამუშაოები უნდა შესრულდეს, როდესაც პირველი ზომის ტრანსპორტის, საავტომობილო ტრანსპორტის გზას ვაგებთ. უზარმაზარი მიწის სამუშაოები, გადატანის სამუშაოები, მოტკეპლის, მობეტონების, მოასფალტების სამუშაოები. ამასთანავე შესაძლებელია, რომ ისეთ ადგილას გაიაროს გზა, თუნდაც საავტომობილო და თუნდაც სარკინიგზო გზა მიწის ადგილას გაიაროს, რომ
კოდერების აფიქება იყოს საჭირო. ხშირად ჩვენ ხედავთ, რომ გვირაბებში გადის ეს ტრანსპორტი. ამიტომ გვირაბებში აფიქება შეხდება ადამიანს და ყოველგვარი ასეთი ჩარევა ძირად უჩდება დედამიწას, ძირად უჩდება მის ლანდშაფტს, მის ეკოლოგიას, მის გარემო პირობებს. აი ეს სლაიდი, რომელსაც ღამით აღწერთ, აი აქ სხვადასხვა გრაფიკების სახით მოცემულია სხვადასხვა მაჩვენებლები, რაშიც სკაიუეი სატრანსპორტო ტექნოლოგიაში ჯოხლის ყველა სახის პირველი ზომის ტრანსპორტს. ნახეთ, აქ არის კაპიტალური დანახარჯები, საექსპლუატაციო ხარჯები, ენერგიის დანახარჯები, ანუ საწოლის დანახარჯები, არის გარემოს დაბინძურების მაჩვენებელი, არის საავარიო სიტუაციების მაჩვენებელი და ხედავთ, რომ კაივეის ტრანსპორტი აღნიშნულია მწვანეს ფერით. აი, ნახეთ, რა დაბალი მაჩვენებელი, დაბალი გრაფიკი აქვს კაივეის ტრანსპორტ. ეს იმას ნიშნავს, რომ აი ამ მაჩვენებლებში, ყველა ამ დანახარჯებში, ეს კაპიტალურ დანახარჯებში, საექსპლუატაციო ხარჯებში, საწოლის ხარჯებში, თუნდაც ბუნების და გარემოს დაზიანებაში და ავარიო სიტუაციებში ძალიან ძალიან ძლიერ მაჩვენებელი აქვს. იმასთან შედარებით, რომელიც ეხან აღნიშნე, აი აქ არის საავიაციო ტრანსპორტი, მეტროს ტრანსპორტი, ასევე ჩვეულებრივი ტრამვაის ტრანსპორტი, ჩვეულებრივი სატრიფო მანქანები, მონორელსი, რკინიგზა და ყლის ტრანსპორტი და სხვა მრავალი ტრანსპორტი, საკაბელო ტრანსპორტი და სხვა. ყველა მაჩვენებელს კაივეის სატრანსპორტო საშუალებას ჯობნის და მაღალ დონეზეა ვიდრე ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტი. ერთადერთი რაშიც მაღალი მაჩვენებელი აქვს გრაფიკზე, ეს ზუსტად არის მისთვის ასევე კარგი და დამახასიათებელი, რომ ის ჯობნის ყველა სახის ტრანსპორტს. აქ ჩვენ გვაქვს გამტარუნარიანობა, ანუ ერთი და იგივე დროში, ერთი და იგივე მანძილში კაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგია გადაწინდავს გაცილებით ბევრ პროცესს და გადაიხვას გაცილებით ბევრ მგზავრს ვიდრე სხვა საშუალებები. აი ამ ზუსტად გამტარუნარიანობაში მას მაღალი გრაფიკული მაჩვენებელი უჭირავს. და ჩვენ მივედით იქამდე, რომ ქეის მდგომარეობით უკვე არსებობს 11 სახეობის სატრანსპორტო საშუალება კაივეის ტრანსპორტში. მეგობრებო, აქედან 7 არის სამგზავრო დანიშნულების, ხოლო 4 არის ჩვეულებრივ საწესო გადაზიდებისთვის. საწესო გადაზიდებში არის როგორც მძიმე წესდები, ესე მსუბუქი წესდები. და ცოტა ადრე გესაუბრებოდით, როდესაც იყო ფოტო სურათი, სლაიდი იყო დაგებული მარინა გორკის შესახებ, აი ეკოტექნოპარკის შესახებ, რომ აი აუცილებელია, რომ ტრანსპორტ კონდეს გავლილი ტესტირებები, გამოცდები და სერტიფიცირებული იყოს ის ტრანსპორტი, რომ დაინერგოს ნებისმიერ ქვეყანაში. ხო, აი ზუსტად აი ეს სლაიდი აღნიშნავს მაგას, რომ კაივეის ტრანსპორტს აქვს ძალიან სერიოზული განაცხადი გაკეთებული ამ კუთხით. ანუ მისი ტრანსპორტი, სატრანსპორტო სახეობები უკვე სერტიფიცირებულია და ელოდება მსოფლიოში მხოლოდ მის დანერგვას. ეს არის 83 სერტიფიკატი, 83 სახეობის პატენტი, რომელიც კაივეის სატრანსპორტო საშუალება მიიღო 19 ქვეყანაში. და წარმატებით აქცელებს აი ამ ქვეყნების მოცვას, რომ ყველა ქვეყანაში კონდეს მას აი ეს თავისი პატენტი. რა თქმა უნდა, ანატოლი იუნიცკი, რომელიც არის გენერალური კონსტრუქტორი აი ამ უნიკალური ტექნოლოგიის, რა თქმა უნდა, ის მარტო ერთი ადამიანი, როგორ შეძლებდა ამხელა კომპანიის განვითარებას. მან უდიდესი სამუშაო შეასრულა, მან შექმნა ეს ტექნოლოგია, მან ქაღალდზე გადაიტანა, დაამუშავა და ყველა სახეობაში, ყველა დეტალი მიიყვანა ტექნიკურ სრულყოფამდე. მაგრამ ამას ყველაფერს რეალიზაციის შეცდებოდა შემდგომ ცხოვრებაში და რეალიზებას შეცდებოდა
ბინამდელეში რეალობაში. აი ამიტომ ზუსტად რამდენიმე წლის წინ შექმნა ასეთი კომპანია იონესკი სპრინგ ტექნოლოგი, რომლის სათაო ფიზიკ არის განლაგებული ბელორუსიაში ქალაქ მინსკში. მასში უამრავი ადამიანი, 1000-ზე მეტი ადამიანი მუშაობს და მოღვაწეობს. ესენი არიან ძალიან განათლებული ინჟინერ-ტექნიკური კადრი, მაღალ კვალიფიციური კადრი, რომელიც ეხმარებიან ბატონ ანატოლი იონესკის, რომ აი ეს ტექნოლოგია განვითარდეს და შეიქმნას. საკუთარი საწარმოც აქვს აი ამ კომპანიას, იონესკის ტრექს ტექნოლოგი კომპანიას. და აი ეს 11 სახეობის ტრანსპორტი, რომელიც დღემდე გაჩვენეთ სლაიდებზე, მათგან 7 სამთავრო და 4 საწყისო, ზუსტად აი ამ კომპანიის საკუთარ საწარმოში შეიქმნა. აი ამ მაღალ კვალიფიციური და მაღალ ტექნოლოგიურ, მაღალ კვალიფიციური კადრების და მაღალ ტექნოლოგიურ გარემოში შეიქმნა ეს ტრანსპორტი. და მარინა გორკასი პარკი, ეკოტექნოპარკი არის უნიკალური დღეის მდგომარეობით, იმიტომ რომ აი ამ ეკოტექნოპარკში არის განლაგებული 5 სატრანსპორტო საშუალების გზა. აქ არის რამდენიმე კილომეტრიანი ტრასები, რომელზეც თავისუფლად გადაადგილდება ეს ტრანსპორტი, როგორც სატრანსპორტო, ისევე ჩვეულებრივი სამთავრო ტრანსპორტი. ზაფხულობით აგვისტოს თვეში აქ ტარდება უნიკალური დღესასწაული, რომელსაც ეკოფესტი ეწოდება. აი ამ ფესტივალზე 1000-ობით, 10000-ზე მეტი ადამიანი ჩამოდის და აი აქ ნახულობს ამ უნიკალურ ტექნოლოგიას, ზება მასში საკუთარი ხელით ეცება, მუზეუმში ნახულობს მის განვითარების ისტორიას. ელემენტარულად ადამიანები მოდიან თავიანთი ოჯახის წევრები, გახარებულები, ბედნიერები, ისინი ინვესტორები არიან, ისინი იმ მრავალ ათასიან არმიას ეკუთვნიან, რასაც Skyward Communities ინვესტორობა ჰქვია. ჩემო მეგობრებო, Skyward Communities უკვე 900 მილიონზე მეტი ინვესტორი ყავს, მას ყავს როგორც მსხვილი ბიზნესმენები ინვესტორებად, ისე ჩვეულებრივი ჩვენაირი ადამიანები, რომლებსაც საშუალება მისცეს Skyways სატრანსპორტო ტექნოლოგია, აი ამ Skyward Communities-მა, რომ თავისი დანაზოგები ჩაედოთ ინვესტიციების სახით და ეზრუნათ თავიანთ საკუთარ მომავალზე. გაეუმჯობესებინა თავიანთი ფინანსური მდგომარეობა ახლო მომავალში. და ეს არის ზუსტად ეს სიტეთე, რასაც ჩვენ ველოდებით აი ამ ტექნოლოგიიდან, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ეს ყველაფერი არის აი ამ კომპანიის და აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების. თუმცა ეს დღევანდელი რეგულარი მოწოდებულია იმისკენ, რომ მოისმენოს ფერმა სტომარმა, აქციონერმა, პარტნიორმა, მოასმენინოს თავის მეგობრებს, თავის ახლობლებს, თავის ნათესავებს, რომ მათ გაიცნონ ეს კომპანია, მათ გაიცნონ ეს უნიკალური ტექნოლოგია, მათ შეიყვანონ ეს ტექნოლოგია, მათ დაუჯერონ აი ამ ტექნოლოგიის განვითარებას და თავიანთი წვლილი შეიტანონ ამ კეთილშობილობის საქმეში. ჩემო მეგობრებო, ამდენი საუკუნის მერე მაინტერესებს ხომარ გავიდა რომელიმე, ხომარ დაინტერესებს, ხომ კარგად ისმის ისევ ჩემი ხმა, იმიტომ რომ უკვე რამდენი წუთია და ახლობით 40 წუთი გავიდა ალბათ რაც ვაპარაკო და მაინტერესებს ყველაფერი ვიქცია თუ არა, იქნებ რომელიმე მომცეს კიდევ უკუ კავშირი და ისევ გავაქცევს მეგობრებო. გელოდებით შეიძლება? დამიწერეთი მე სანამ გავაქცევთ. იქამდე მე ჩავთავ სხვა სლაიდს. სანამ თქვენგან მივიღებ უკუ კავშირს. კარგით, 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 კარგით ხატუნამ ერთო. დიდი მადლობა აი ამ შეფასებისთვის და ასეთი უკუ კავშირისთვის. ეს არის, ეს სლაიდები არის ფოტოებისგან დამზადებული, რომელიც გადაღებულია მარინა გორკაში, ეკოტექნოპარკში, სადაც ზუსტად მე ვითხარით წერა, რომ ტარდება ხოლმე ეკოფესტები აგვისტოს თვეში ზაფხულში. აი ეს სურათი, ეს ფოტო ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ აქ ჩვენი გუნდი ვართ გამოსახულია სლაიდზე, აი ამ ფოტოზე, და ეს ჩვენ
მიდივარ ყოველწოს მან და ახლიდან ვეცნობით ყველა სიახლეს, რაც იმ დროისთვის იქნება. მაგალითად, 2019 წელში როცა ვიყავი ეკოფესტივალზე, არ იყო 500 კმ/სთ-იანი სატრანსპორტო საშუალების გზა დამონტაჟებული და ეს ტრანსპორტი მაშინ არ იყო, მაგრამ რა დიდი სიხარული იყო. შარშან 2019-ში, როდესაც აგვისტოს თვეში ჩავედით ეკოფესტივალზე და დავხვდა უკვე 500 კმ/სთ-იანი მატარებელი. აი, იმდენად იყო ეს გასახარებელი, რომ სლაიდზე ფოტოზე ახსენეთ ჩვენ ერთი ნაწილებად ჩვენი გონდეს, რომელიც აქ სეირნობის და ვათვალიერების სიახლეს. და აი მაღლა ზუსტად აი ეს ტრანსპორტი არის ქვეყნის შორის უნიკალური ფოტოა, იმიტომ რომ ერთმანეთს მოპირისპირე მიმართულებით მოძრაობდა ეს ტრანსპორტი. აი ეს 500 კმ/სთ-იანი სიჩქარეს ტრანსპორტი მოძრაობდა. აი ასეთი მიმართულებით, ხოლო შემდეგ ქვედა ტრანსპორტი მოძრაობდა პირიქით შეხვედრა. და შემთხვევით, აი ამ ფოტოს გადაღების დროს თურმე აი ეს ორივე ტრანსპორტი ახსენეთ. ეს ფოტო ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობისაა, ძალიან უნიკალურია და ძალიან მიხარია და ამ ფოტოს ყოველთვის შევინახავ და ყოველთვის სიამოვნებით შევხედავ მას. ჩვენ გვიხარია აი ამ ტექნოლოგიასთან ახლოს მისვლა, მასში ჩაჯდომა, მისი ცეირნობა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, არ გაივლის ძალიან დიდი დრო, ეს არ იქნება 10, 20, 25 წელი, ეს იქნება ძალიან ხელშესახებად ახლოს დრო, როდესაც მართლა ჩავწერით აი ამ ტრანსპორტში, მართლა რეალურ ქსელზე ვიმგზავრეთ. ამის საფუძველს გვაძლევს ის, რომ არაბეთში, არაბეთის საემიროებში, არაბეთის ემირატებში შენდება რეალური გზები, მეგობრებო, რეალური სატრანსპორტო გზები, SkyWorld Community, SkyWay სატრანსპორტო გზები. ამ შემთხვევაში აქ ნაჩვენები მაქვს შარჟაში მშენებარე ინოვაციური ცენტრი, რომელიც ამერიკის უნივერსიტეტის ბაზაზე შენდება, მაგრამ აქ ასევე, დუბაიში ასევე, მაღალსართულიან შენობებს შორის და კიდევ რამდენიმე ადგილზე არის დაპროექტებული და დღეს მდგომარეობით მშენებლობის პროცესშია ეს ჩვეულებრივი რეალური გზები. აი, როდესაც ეს რეალური გზები საბოლოოდ ჩაბარდება და როდესაც აი ეს უნიკალური ტრანსპორტი რეალურ მდგომარეობაში გაივლის იქ, როდესაც ჩვეულებრივი რეალური მგზავრი ჩაჯდება აი ამ ტრანსპორტში და იმგზავრებს, ეს იქნება უნიკალური შემთხვევა, ეს იქნება მთელი მსოფლიოსთვის ძალიან დიდი მაჩვენებელი, დიდი გამოძახილი, რომ აი ასეთი ტრანსპორტი, აი ესეთ ეკოლოგიურ მდგომარეობაში, ასეთ ეკოლოგიურად რთულ პირობებში, ვიცით აქ რა კლიმატური ზონაც არის, თუ კი აქ ასეთი დაფუძნება ყოვა, ეს ნიშნავს, რომ ყველა კლიმატურ ზონას მოერგება ეს ტექნოლოგია, ყველა ქვეყანაში წარმატებით დაინერგება, ყველა ქვეყანაში იქნება რეალური ფასები, რეალური მშენებლობები და რომ აი ეს დუბაი და ამერიკის უნივერსიტეტის ბაზაზე აშენებული ინოვაციური ცენტრი და ეს გზები, დუბაიში რეალური გზები გახდებიან ავანპოსტი მთელი მსოფლიოსთვის, რომ დაინახოს SkyWay სატრანსპორტო საშუალებების სიკეთე, მისი უნიკალურობა, მისი ყოველმხრივი შესაძლებლობა და ის ადვილად დაინერგება შემდეგ ყველა ქვეყანაში ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, ამას სპეციალურად ძალიან ბევრი ექსპერტი ამბობს, ამას ძალიან ბევრი SkyWay ტექნოლოგიის ცოდნი ადამიანი ეყრდნობა აი ამ მოსაზრებებს. დუბაიში ყოფნის დროს ჩვენმა გუნდმა, აი აქ არის ჩვენი გუნდი გამოსახული, საქართველოს გუნდი და სხვათა შორის წეღანი ჩავწერე რამდენიმე ვიდეო, სადაც იყო დუბაის შესახებად ვიდეო მასალა მოყვანილი და აი ამ ვიდეო მასალაში კარგად ჩანს ის სიხარული, ის მდგომარეობა, რაც ადამიანებს ახლოს ერთმანეთთან და რაც აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას გზას გაუკვლევს. აი ეს ჩვენი გომბი აი ასე არის აქ წარმოდგენილი. ჩვენ ვიყავით რეალური მშენებლობის
რეალურ ქალაქში, რეალურ სივრცეში, SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალებით, რეალური მშენებლობის პირველი დამთვალიერებლები შარშან მაინცის თვეში. ეს უნიკალური ფოტოებით მაშინაც გადაღებული და ძალიან ბევრი უნიკალური ფოტო და ვიდეო მასალაა გადაღებული, რომელიც ალბათ შემორჩება ისტორიას, რადგან ისინი ნამდვილად ისტორიული ფოტო და ისტორიული ვიდეოა. იმის გარდა, რაც ახლა მოგახსენეთ, მე SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალებები, ეს არის არამხოლოდ ტრანსპორტი, რომელიც გადაწყვეტს დღესაც და გადაიყვანს ქსოვილს, არა შემომეგობრებო, ბატონი ანატოლი იუნიცკი მუშაობს სხვა გლობალურ პროექტებზე, თუნდაც ასეთი პროექტი არის უნიკალური ნაყოფიერი გრუნტების მშენებლობა და ეკოსახლები, რომელშიც ადამიანი ცხოვრებს ჩვეულებრივ ეკოლოგიურად სუფთა მასალების განაჩენებულ შენობებში, ეკოლოგიურად სუფთა გრუნტის პირობებში მოყვანილ საკვების პროდუქტებში და ნარგავებში. ეს უნიკალური შესაძლებლობებია, მეგობრებო, და კიდევ ყველაზე მთავარი, რაც იქნება დაგვირგვინება აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას, ეს არის ხაზოვანი ქალაქები. ხაზოვანი ქალაქები იქნება უდიდესი სიტყვა, უდიდესი გამოძახილი, ეს იქნება ახალი სიტყვა მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში და მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში. აი ეს ხაზოვანი ქალაქები იქნება ის მნიშვნელოვანი ადგილები, სადაც ადამიანი შეძლებს ძალიან სუფთა ეკოლოგიურ გარემოში თანაცხოვრებას და არ მიაყენებს ზიანს ეკოსისტემას, ცხოველებს, ფრინველებს, ფლორას და ფაუნას, არანაირ ზიანს არ მიაყენებს. ეს იქნება ჰარმონიული ცხოვრება ბუნებასთან ადამიანის. მაშასა მეგობრებო, ჩვენ მივედით იქამდე, რომ ძალიან მოკლედ უნდა დავახასიათოთ ეს ტრანსპორტი. რა არის SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია? ეს არის ინოვაციური, ეს არის მეორე დონის ტრანსპორტი, ჩქაროსნული, ჩქარი და ჩქაროსნული, უსაფრთხო, ეკონომიური, როგორც აშენების, ასევე მოხმარების მხრივ, ადვილად ინტეგრირებადი, ეკოლოგიურად სუფთა და ადამიანის ჯანმრთელ ცხოვრებაზე მრგებული და მისთვის მეტყოლი. გარდა იმისა, ჩემო მეგობრებო, რომ ჩვენ აი ეს სლაიდები უნდა გაგვიარა და უნდა ქვენახა ის სიკეთე და ის მნიშვნელობა აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის, აქ მაქვს მოკლედ მოყვანილი მე ფინანსირება. რა თქმა უნდა, ფინანსირებას უნდა ეთქვამდეს ბიზნესის თემაზე, ამჯერად დრო გამოპარა, ამჯერად ვიტყვი, რომ აი ეს სატრანსპორტო კომპანიის განვითარება 2014 წლიდან 2020 წლამდე დაყოფილი იქნა 15 ეტაპად. ეკოტექნოპარკის მშენებლობის დროს და აი ამ სატრანსპორტო საშუალებების სერტიფიცირებისთვის ზუსტად იყო საჭირო ძალიან დიდი თანხები, კოლოსალური ფინანსები, კოლოსალური თანხები, რომელიც კომპანია მოიზიდა კრაუდინვესტინგის მეთოდით, ანუ სახალხო დაფინანსების მეთოდით. მეგობრებო, ჩვენ გავიარეთ უკვე 13.5 ეტაპი, დღეს მე-15 ეტაპზე ვარ და თუ უბრალო მათემატიკას მივმართავთ 2014-დან დღემდე გასული 6 წელი და გავიარეთ 13.5 ეტაპი, ახლა ერთ ეტაპს ნახევრის განმავლობაში, მაშინ როდესაც უკვე მთელი მსოფლიო იცნობს აი ამ ტექნოლოგიას, როდესაც რეალური ტრანსპორტი შენდება, როდესაც არსებობს სადემონსტრაციო შენებლობები, სადაც შეუძლია ადამიანს ჩავიდეს, ნახოს და გაეცნოს ამ ტექნოლოგიას, როდესაც არის უამრავი ფოტო, ვიდეო მასალა და როდესაც არის უამრავი ინფორმაციული საშუალებები, რომელიც აშუქებენ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას, ეს წარმოიდგინეთ, რომ ეტაპ ნახევარი დაძლოში გაივლის. რა თქმა უნდა, ძალიან ძირე დროში გაივლის ეს. ჩვენ ვერც გავიგებთ ალბათ ისე გაივლის ეს ეტაპ ნახევარი და ვიქნებით უკვე იმ სიტუაციაში, რომ შესაძლებელი იქნება აი ამ კომპანიის საერთაშორისო ბირჟაზე გასვლა. როდესაც ადამიანო ფიქრობს, რომ მოვიდეს აი ამ სატრანსპორტო კომპანიაში, ის რეგისტრირდება, მას ექნება პირადი პლატფორმა, პირადი კაბინეტი, რომელშიც თვალსაჩინოდ არის ნაჩვენები აბსოლუტურად ყველაფერი. ინვესტირება, ინვესტირების საშუალებები, იურიდიული დოკუმენტები, ფინანსური დოკუმენტები, ხელშეკრულებები, განული გზა 2014 წლიდან დღემდე, ყველა ის პროექტები, რაც
გააკეთა და რაც შექმნა აი ამ კომპანიამ. იქ ახალგაზრდებში შეგვიძლია გავეთვალოთ ესეთ მასალებს, თუ რა დაინტერესება ყოველთვის ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია მთელი მსოფლიოს მასშტაბით. რა მასობრივი ინფორმაციის საშუალებები სხვადასხვა ქვეყნის, როგორ განწყობილებით აშუქებენ მას, ჩვეულებრივ სახელმწიფოებს შორის როგორ ხდება ამ აზრთა გაცვლა გამოცვლა, რა მუშაობას ატარებენ თუნდაც Skyways, Skyways კომუნების ხელმძღვანელობა, მისი მმართველობითი საბჭო, მისი დირექტორთა საბჭოს წევრები, რომლებიც კოლოსალურ უდიდეს სამუშაოს ასრულებენ. მეგობრებო, არანაკლებ სამუშაოს ვასრულებთ ჩვენ თითოეულ რეგიონში, თითოეულ ქვეყანაში ის ჯგუფები, რომლებიც ხელს უწყობენ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას. ჩვენ ჩვენი მხრივ ვართ ეს ადამიანები, რომლებიც ხოცვასთან აი ამ უნიკალურ გამოგონებას თეორიული შესაძლებლობებიდან პრაქტიკულ შესაძლებლობამდე გადაყვავს ისინი. ჩვენ მოვიზიდავთ ფინანსებს, რომელსაც მერე თვითონ ეს კომპანია გამოიყენებს იმ საჭიროების მიხედვით, როგორც არის გეგმით გათვალისწინებული აი ამ თავის 2019-დან 2020 წლამდე განვითარებაში, განვითარებისთვის. და ჩვენ გვაქვს მე ხო სლაიდი დიდხანს გავაჩერე, აქ არის სხვადასხვა პაკეტები. შეიძლება დაიწყოს ადამიანმა თანხის ჩადება $500-დან და ავიდეს 50,000 და უფრო მეტ დოლარამდე, 50,000 დოლარი, დოლარიანი პაკეტებიც და ძალიან რამდენიმე მილიონიანი აქციის შეცვლის პაკეტებიც არის. მაგრამ მე მინდა დავამახლო ეს ყურადღება, დავამახლო ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. იმიტომ რომ ეს კომპანია არის ჩვენი Skyward Commons კომპანია და აი ეს კომპანია არის ადამიანზე მორგებული კომპანია და ის ხელს უწყობს ყველანაირად ადამიანს, რომ განახორციელოს და რეალიზაციას გაუკეთოს თავის ოცნებებს, თავის მიზნებს. აი ზუსტად ახლა როდესაც მთელი მსოფლიოს კუთხით აი ასეთი თავის უხილავი ვირუსი მთელს მსოფლიოს აყენებს უდიდეს რეკორდი ფინანსურ და ადამიანურ ზარალს, ხო, ადამიანის სიცოცხლე, რამდენი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა აი ამ ვირუსმა, როდესაც ახლა ზარალს აყენებს, როდესაც მთელი თვეების განმავლობაში ქართიშული იყო ჩვეულებრივი ბიზნესები, სამუშაოები, Skyways კომუნიკმა გადაწყვიტა ხარში დაუდგეს თავის უკვე ინვესტორებს და მომავალ ინვესტორებს. ჩვენ მე მინდა გითხრათ, რომ არის ორი უნიკალური საქციო პაკეტი, ეს არის ეს პაკეტებია. ეს პაკეტები არის მეგობრებო. ორი პაკეტია, ერთი 60-დან დისკონტით და ერთი 100-დან დისკონტით. რას ნიშნავს ეს დისკონტი? აი მაგალითად, როდესაც ვამბობთ ჩვენ, რომ არის საქციო პაკეტი ერთი 100-დან დისკონტში, ეს ნიშნავს, რომ $1 ჩვენ ყიდულობთ 100 აქციას, მეგობრებო. როცა წინა შემთხვევაში, სანამ პანდემიის დროს აი ამ უნიკალურ პროდუქტს გამოუშვებდა აი ეს კომპანია, აი ამდე ეს $1000 ყოველ შესაძლებელი იყო 31000 წელი. ნუ 1000 წელი კიდევ ამატებოდა ბონუსის სახით. სულ 32000 წელი შეიძლებოდა ეკეთა ადამიანს თავისი $1000-ის ჩანდებით, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის გასული ეს წელი წარზე აი ეს ახალი საქციო პაკეტი. ერთი წლის განმავლობაში, ამა 12 წლის განმავლობაში ის ძებს $1200 და იღებს ასოციაციო საქციას. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორ მოსწონს ეს ადამიანებს. უკვე ჩვეულებრივი აქციონერები, ჩვეულებრივი ინვესტორები ყიდულობენ ისევ ამ აქციებს, მაგრამ მე მინდა ყურადღება გავამახვილო იმ სტუმრებზე, რომელიც ახლა არიან შემოსულები, ჯერ თუნდაც არ არიან ისინი ინვესტორები და აქციონერები. მინდა მათი ყურადღება მიაქციო ამ საქმეს, ამ კუთხით, რომ ეს საქციო პაკეტი იქნება მხოლოდ 30 იუნიტის ჩახოთ. მეგობრებო, გამოიყენეთ ეს შანსი. ეს შანსი გამოიყენეთ იმისთვის, რომ გაამრავლოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა, თქვენ საფუძველი ჩაუყაროთ თქვენ მყარ
ფინანსურ სიტუაციას. შემდეგ როდესაც 30 იუნი გაივლის, ისევ ჩვეულებრივ დაბალ აქციანი პაკეტები იქნება შესაძლებელი. ეს და რატომ? იმიტომ რომ კომპანია მიდის იქითკენ, რომ სასა უნდა გავიდეს ბაზარზე. სულ მომლევად ვერ იქნება მაღალ აქციების შემცველი, მაღალი რაოდენობის აქციების პაკეტები. ის როდესაც უნდა მიუახლოვდეს ეს დოლარს, რომ კომპანია იყოს საერთაშორისო ბირჟაზე. ჩვენ ვიცით, რომ მისი პროგრამით ეს კომპანია როგორც იყო დარეგისტრირებული, ამის კომპანიაში როგორც წერია, პირველივე გასვლის დღიდან მისი აქციის ღირებულება, ერთი აქციის ღირებულება იქნება 1 დოლარის ტოლფაზე. და დღეს ჩვენ ყიდულობთ ერთ აქციას, 1 დოლარად, 100 აქციას, არა? დადგება დრო, როდესაც 1 დოლარი შევიდნენ მხოლოდ 5 აქციას და უფრო ნაკლებსაც. მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ყველა მომენტში, ყველა დროს ინვესტიცია, აი აქ კომპანიაში ჩაგებული ინვესტიცია, მაინც მომგებიანია მეგობრებო, იმიტომ რომ ეს როდესაც ბაზარზე გავან, ისი აქციების წილი და აქციების ფასი და აქციების მოთხოვნა გაიზრდება იმის შესაბამისად, როგორც გაიზრდება ჩვეულებრივ გზების მშენებლობა და ტრასების მშენებლობა და აი აქ მოძრავი ტრანსპორტის რაოდენობის მშენებლობა და მასზე მოძრაობა. ეს არის უნიკალური საშუალება ჩვენთვის. რა თქმა უნდა, აქ ჩვენ გვაქვს პარტნიორული პროგრამა, რომელშიც ხებულობენ ადამიანები თავიანთი სურვილის მონაწილეობას. არავინ არ აძლევს მას ნებისმიერ პარტნიორს, რომ მან მიიღოს პარტნიორულ პროგრამაში მონაწილეობა, მაგრამ ეს მას თვითონ ჭირდება, იმიტომ რომ როდესაც შედარებით ნაკლებია ხელფასი, როდესაც ლიურით ყოველთვიური შემოსავლები ნაკლებია, ამით ისინი ნახულობენ იმ საშუალებას, რომ გადაიხადონ თავიანთი პაკეტის ღირებულება. ასევე აი გააკეთონ ახალი პაკეტები და გამრავლონ თავისი ფინანსური მაჩვენებელი, თავისი ფინანსები გამრავლონ, მეგობრებო. და აქ ჩვენ მე მინდა ვთქვა, რომ სიხარული ძალიან დიდი მონდომები ვეკიდებით ჩვენ ჩვეულებრივ ინვესტორებს, ჩვეულებრივ არამარტო იმ პარტნიორებს, რომელსაც უნდა პარტნიორულ საქმიანობაში მონაწილეობა, არამედ ჩვეულებრივ ყველა ინვესტორს, მას ვეხმარებით, მათთან ერთად შეგვიძლია გავიაროთ აი ეს საკითხები, რომლებიც მათ დაახლოს, რომლებიც მათ მეტ ინფორმაციას მისცემ. აი ამ თუნდაც პირად კაბინეტში მოთავსებული ყველა სიახლის შესახებ გაცნობას. ჩვენ მასთან ინდივიდუალურადაც მუშაობთ და ჯგუფურადაც მუშაობთ. ჯგუფურად ნიშნავს, რომ კეთდება და ტარდება ჩვეულებრივი ვებინარები, ტრენინგები, საუბრები, ერთმანეთს ვხვდებით. თუმცა ეს ბოლო პერიოდი ამ პანდემიის დროს შედარებით ეს შეხვედრები, რა თქმა უნდა, არ იყო მიზან შეწონილი, ამიტომ ჩვენმა საქართველოს ფონდმა დაიწყო ონლაინ შეხვედრები. ძალიან კარგად დაინერგა ეს შეხვედრები. კვირაში რამდენიმე დღე გვაქვს გამოყოფილი, როდესაც ზუმ შეხვედრებით ერთმანეთს, აი ამ ვებინარებს ვატარებთ, ამ პრეზენტაციებს ვატარებთ, ჩვეულებრივ დიაპოლისის ოთახის მეშვეობით. ამიტომ ადამიანები, ვისაც სურს, რომ ინფორმაცია მიიღონ აი ამ უნიკალური კომპანიის შესახებ, არ არიან მეგობრებო ინფორმაციულ ვაკუუმში. მათ შეუძლიათ ძალიან ბევრი საშუალებით მიიღონ ინფორმაცია ამ უნიკალური კომპანიის შესახებ და მოწონების შემთხვევაში გახდნენ აი ამ ერთიანი უდიდესი კომპანიის წევრები და იყვნენ ერთ დიდ ოჯახში, იყვნენ გაერთიანებული, რასაც Skyward Community ქვია. და რაც მომავალი ჩვენს მომავალ ცხოვრებას განსაზღვრავს დადებითად და რაც ჩვენ ძალიან ბევრ სიკეთეს მოგვიტანს, ჯანმრთელ ცხოვრებას მოგვიტანს იმ აურაცხელ სიკეთეს და იმ კეთილშობილური მიზნების გამოსწორებას, რასაც ჩვენს ჩვენ ვემსახურებით და რაც გვინდა, რომ აი რაც გვინდა, რომ მივახციოთ. მეგობრებო, მინდა ვიქრათ, რომ
აი ეს თუნდაც ასეთი პანდემია, რომელიც დღეს გვაქვს, ხო, თუნდაც ნებისმიერი ეკოლოგიური პრობლემა არ ჩერდება ერთ ადგილზე, ერთ კონკრეტულ ქალაქში, ერთ რეგიონში, თუნდაც ერთ ქვეყანაში. ჩვენ ხომ დედამიწაზე ცხოვრობ ბუნებრივ საზღვრებში. სახელმწიფოებს შორის საზღვრები რა არის? უბრალო ხაზებია, რომლებსაც ადამიანები ავლებენ მხოლოდ, ხო? აი ეკოლოგიურ უბედურებას, ეკოლოგიური პრობლემას თავისუფლად შეუძლია დაადგილდეს. აი ამ ხაზებზე, აი ამ საზღვრებზე და ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში თავისუფლად გადავიდეს. ამიტომ მთელი მსოფლიო, მთელი დედამიწის ზედაპირი, მთელი ატმოსფერო უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა, ეკოლოგიურად ჯანსაღი, რომ აქ იფუნქციონიროს ჯანსაღმა მოქმედებებმა, ითხოვოს ჯანმრთელმა ადამიანებმა, ჯანმრთელმა მომავალმა თაობამ. ამიტომ მეგობრებო, აი ეს საკითხი ერთიანად გვახელოთ ჩვენ. ნებისმიერ ადამიანს, თუ პატარა, სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს, ოჯახის ნებისმიერ წევრს, ემიკონგავ, ყველას ჰყავს ჩვენი ოჯახი, ყველას ჰყავს შვილები, მეგობრები, ნათესავები და ჩვენი სულები არ არის როგორ გარემოში ცხოვრობ, როგორ გარემოში იზრდებიან ჩვენი შვილები, ჩვენი მომავალი თაობა. ეს ჩვენთვის პრიორიტეტია დღეს. და წარმოიდგინეთ, რომ აი ამ პრიორიტეტული საქმის გამარჯვება SkyWay Omnibus, აი ამ SkyWay სატრანსპორტო საშუალების გამარჯვება ასევე იქნება ჩვენთვის დიდი ფინანსების მომდგენი და ჩვენ ერთნაირად კეთილდღეობაში იქნებით, როგორც ჯანმრთელობით და როგორც სუფთა და ეკოლოგიურად ძალიან მომხიბლულ გარემოში ცხოვრობით, ასევე ჩვენი ფინანსები. და მეგობრებო, გადაეცით ეს ადამიანებს, გადაეცით, რომ არსებობს ასეთი კომპანია, რომ შეიძლება დღეს აქ ინვესტირება, რომ შეიძლება ხელის შეწყობა აი ამ კეთილშობილური საქმის. ჩვენ ადრესლებში მახსოვს, მე ძალიან ადრესლებში ეკოლოგიაზე და ბუნებაზე რომ ზრუნავდით, გავდეთ ნერგებს, ხო, ყველას გვახსოვთ ჩემი ასაკის ადამიანებს ის დღეები, როდესაც სამსახურიდან თავისუფლად, ნუ ეს შაბათი დღე იყო თუ არა, მნიშვნელობა რა დღე იყო, გამოვდიოდით და ნერგებს გავდით. მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი ინვესტირებით 1000 და მეტი ხის დარგვა დარგვას ნიშნავს, მეგობრებო, ეს მთელი წყის გაშენებას ნიშნავს, რადგან როდესაც იქნება პრიორიტეტული SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგია, როდესაც უდიდეს დაწევებს, რა თქმა უნდა, სხვა სატრანსპორტო საშუალებებს დარჩებიან და იქნებიან, რა თქმა უნდა, არ იქნება მარტო სატრანსპორტო საშუალება SkyWay ტრანსპორტი, სხვა ტრანსპორტებიც იქნებიან, მაგრამ როდესაც მსოფლიოში დიდ წელს დაიკავებს აი ეს ჩვენი ტექნოლოგია, დამეწმუნეთ, რომ ძალიან გაგემსახდება გარემო. დამეწმუნეთ, რომ ძალიან სუფთა იქნება ეკოლოგია. სუფთა გარემოში იქნებიან და გაიზრდებიან ჩვენი შვილები. გამოიკვებიან სუფთა, ეკოლოგიურად სუფთა კვების პროდუქტები. და გარემოც მცენარეული და მცენარეული საფარი, ფრინველები და ცხოველები გამოიწვევთ. ჩვენს ამოვიწვევთ, მეგობრებო. ჯანმრთელა გამოვიცნოთ ჩვენ. და ეს არის ჩვენი მიზანი, ეს არის ჩვენი მისია. აი აქეთკენ მიმდივართ. აქეთკენ ზეობნებით ადამიანებს, რომ წამოვიდნენ, გამოყვნენ ჩვენ და მიიღონ ის აქტიური მონაწილეობა, რასაც ქვია SkyWay Community ინვესტირება და საერთო სახალხო საქმის წესება. მეგობრებო, მე ამით მინდა დავამთავრო ჩემი დღევანდელი გამოსვლა. თუ გეკნებათ შეკითხვები, შეგიძლიათ დავწეროთ ჩატში, აი ეს ელექტრონულ ფოსტაზე შეგიძლიათ მომწეროთ. დამერწმუნეთ, რომ არც ერთი კითხვა არ იქნება უპასუხო, რასაც დღეს აქ დავწეროთ. და აუცილებლად, აუცილებლად მინდევთ აქ დასმულ კითხვებზე პასუხს. ჩემო მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა. შეგიძლიათ დაწეროთ, შეგიძლიათ გამოთქვათ თქვენი აზრი დღევანდელი პრეზენტაციის შესახებ, შეგიძლიათ თქვათ, მოგეწონათ თუ არ მოგეწონათ, შეგიძლიათ ისიც თქვათ, რომ რა არ მოგეწონათ, რომ შემდეგი პრეზენტაციის დროს მე ის ყურად ვიღო და გამოვასწორო.
ყველაფერი შეგვიძლია. ჩვენ ერთი გონდი ვართ, ჩვენ მეგობრები ვართ. მე ხოდა იმისა რომ ზოგიერთ კონტენტს არ ვეცნობ, მე ყოველთვის მეგობრად ვქვლით, ჩემს ახლობლად ვქვლით ყოველთვის ჩემო მეგობრებო. და ეპიზოდი მექნება, როდესაც გაგიცნობ ყოველთვის, ვინც აი ამ კონფერენციაზე, ამ პრეზენტაციაზე დღეს მისმენით, ასე მოთმინებით და ასე გულისხმობთ. უღრმესი მადლობა. შეგიძლიათ დაწეროთ როგორც კითხვები, ასევე თქვენი დამოკიდებულება არის ამ პრეზენტაციის მიმართ. რა თქმა უნდა, მადლობა მოგახსენეთ ყველას დღეს, ვინც აქ ჩვენთან ერთად იყავით. მეც მადლობა საბატონო მარენე ბატონო დავით, თქვენს მხარდაჭერას გძნობდით დღეს, ძალიან ადრევე შემოგზანდით და მომეხმარეთ, რომ კარგად დამეტეს და ეს ჩემი გამოცდა. დიდი მადლობა. Ну, мне хотя бы мехла არის მხოლოდ ციფერები და მხოლოდ მადლობა. შეგიძლიათ მე ღიას დავტოვოთ ოთახს, უბრალოდ მიკროფონს და ვიდეოს გავფიშავ, შეგიძლიათ დაწეროთ თქვენი კითხვები და თქვენი წინადადებები. უღმესი მადლობა მეგობრებო. შემდეგ შეხვედრამდე და ვისურვებდი რომ მალე მოხდეს ჩვენი შეხვედრა. მალე გადაიაროთ აი ამ დევანდელმა პანდემიამ და მალე შევხვდეთ ერთმანეთს რეალობაში. კარგად დაგემოდეთ.